ჩატარდა დასავლეთ საქართველოსში კუდოს ატესტაციები, რომელსაც სპორტსმენებმა მიიღეს მონაწილეობა და მიენიჭათ შესაბამისი თანრიგები კუდოში. კუდოს ფედერაცია სისტემატურად ატარებს ატესტაციებს, სადაც მიიღებენ ახალგაზრდა სპორტსმენები მონაწილეობას და შეუძლიათ გამოამჟღავნონ თავიანთი მომზადების დონე. ჩემთან ირიცხება დღესდღეობით 20 სპორტსმენი, 20 ბავშვი, რომლებიც აი აქტიურად არიან ჩართული ამ სახეობაში და იღებენ მონაწილეობას როგორც სემინარ გამოცდებში, ისე შეხვედრებში, რომლებიც ტარდება საქართველოს მასშტაბში ჩემპიონატების სახით. დღეს მათ მიიღეს დადებითი შეფასება და შესაბამისი გივუები, ხამრები. ჩატარდა კუდოს საკვალიფიკაციო გამოცდა. ჩემთვის არ იყო ეს პირველი გამოცდა. მეორედ მივიღე მონაწილეობა და გადავედი მე7 ქიუზე. და ძალიან გახარებული ვარ და ემოციებში ვარ. ვაპირებს ამომავლოდ კუდოში ვარჯიშის გაგრძელებას და დიდი იმედი მაქვს, რომ წარმატებებს მივაღწევ. კუდოს სახეობაში დაახლოებით ვარჯიშობ 3 წელი, მქონდა მე6 კიუ და დღევანდელ ატესტაციაზე მომენიჭა მე5 კიუ. მომავალში რა თქმა უნდა ვაპირებ ვარჯიშის გაგრძელებას, რადგან ეს არის ჩემი საყვარელი სპორტი.